ქართული ოცნების მერობისა და მაჟორიტარობის კანდიდატების წინასაარჩევნო კამპანია ახალ ფაზაში გადადის. იმ მოქალაქეებს, ვინც შეხვედრაზე მისვლას ვერ ახერხებენ, კანდიდატების სახლში აკითხავენ. Დღეს 11 ივნის მართველი გუნდის კანდიდატები ხუთსართულიანების დასახლებას ესტუმნენ და ამ ქუჩაზე მცხოვრები რომანი ლაფაჩი მოინახულეს, რომელმაც შეხვედრაზე მისვლა თავად ვერ შეძლო. Ძალიან მიხარია და ეგ არის რომ ვერ გამოვდივარ და ვერავის ხარჯი ვერ დაუდგები რომ სიარულია შემიძლია და თანარჩენი ახლა ერთსაც ვიცნობ და მეორესაც ღმერთმა ხელი მომმართო და ახალციხელი ხალხი არიან და შენ გაჭირება არც რაღაც არის ისეც რომ შეხვდება კაცი ისეც ხვდები გაგემი როგორი არის ვისაც შენი გაჭირება ტკივა ცოტა და ან ცოტა გულთან მიიტანს ის ყოველთვის გიხარია რომ იმან კიდეს გაიმარჯოს და ხელი მომაწოს ღმერთმა ყველაფერს. Არ ქონდა საშუალება რომ ჩამოსულიყო და ჩვენი აგიტაცია მოესმინა და ვიცი რომ აინტერესებდა. დავედით ამას პირადად მოუყევით რას ვაპირებთ და როგორ უნდა მოიქცეთ და თან აუგზნობთ და კარგი ადამიანია სამხედროა ყოფილი და ყველა სამხედრო ჩემთვის არის ნათესავით მიმაჩნია ამდულად იმიტომ რომ ეს არის ადამიანები რომლებთანაც მე რაღაც განსაკუთრებულად მაკავშირებს ფიქრობ რომ ვიცნობთ თუ არ ვიცნობთ სამხედრო ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი ადამიანია ის ადამიანი ვისთანაც მე შემიძლია გახსნილად და კარგად ვილაპარაკო. ხუთსართულიანების დასახლება სტუმრობდა ამუბნის მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ლომიძეც, რომელიც ირწმუნება რომ მოსახლეობის პრობლემებს კარგად იცნობს. ეს პრობლემები, რომელიც არის საკანალიზაციო სისტემა, გარეგანათება, სოციალური პრობლემები და ძალიან ბევრი უამრავი პრობლემები და ალბათ არ ვიცი ამ მოსახლეობასთან ერთად შევეჭიდები რომ ეს პრობლემები გადავწყვიტო. მართველ გუნჩი ამბობენ რომ არჩევნებამდე დარჩენილ 4 დღეში ქალაქს კიდევ ერთხელ შემოივლიან.